ზმის საუბრებ და მათრიცი ციხეებზეც ჩვენ კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი ამართულებიდან ახალ შენობებსაც ავაშენებთ და ჩვენ აუცილებლად შესაძლოა პირველებში ვამოგეთ ჩვენს პატიმრებსაც მათრიცში ერთი წლის განმავლობაში უარაი რამ გაკეთეს ამ სამსახურებაში მე ძალიან მერიდება საქართველოს გაკეთებულზე საუბარი რამე თუ გაკეთებული დანახვა შეიძლება თუმცა ერთი მიზეზით საუბრობთ და უსვამთ ხას ამას თუმცა არა ისე როგორც ადრეს კეთებოდა იმიტომ რომ მოახერხეს ხალხის შეჩვევა ტელევიზიებზე ყურება და მუდმივ პიარზე დამოკიდებულება იმისა რომ გააკეთებდნენ ძალიან პატარას და იმ ხელს გაჩვენებდნენ რომ საოცრებად უნდა გადაექციათ აი ამაზე მიჩულს ხალხს ეს ძალიან უჭირს ზოგიერთ ნაწილს დანახვა იმის თუ რა ბევრი გააკეთა ხელისუფლება მეცნიერის განმავლობაში თუ მაინც ხალხს გაუსვათ იმას რამდენი გასაკეთებელი რა თქმა უნდა ძალიან მცირე და სადაა საკმარისი ეს ისევ გაუსვათ ისინი გამარჯვებულ ოჯახს ძალიან დიდი საქართველოს ძალიან ბევრი საჭიროებს სამუშაო ადგილს ძალიან ბევრი საჭიროებს შესატყვის ხელფას და ესე შემდგომ მაგრამ ის რაც შეიძლებოდა რეალობიდან რაც შეიძლებოდა გაკეთებულიყო წლების განმავლობაში მე ისე ამაყით ვიხსენებ რომ ვიტყვი რომ შეუძლებელი შეგზერეთ თუ გნებავ და მაქსიმუმი გავაკეთე სოფლის მეურნეობაში გახსოვთ რომ სარწყავ არ ხედინა ამოქონდა კბილები და კიდვნენ არაფერი მსგავსი არ გაკეთებულა დღეს 10 კილომეტრობით 10 კილომეტრობით სარწყავი არ ხედინა ადგენა დაიწყო ყველა მიმართულების სოფელზე დახმარება კიდევ ხას უსვამ იმასთან შედარებით რაც გასაკეთებელი ეს ცოტაა და შეიძლება ვერ იგზელით მაგრამ ერთი წლის განმავლობაში იმ რეალობიდან სადაც ჩვენ მოვედით სასწაული მოახდინოთ და ძალიან ბევრი გავაკეთეთ და გაგრძელდება ეს წლების განმავლობაში გაგრძელდება სანამ ქართველი გლეხი წელში არ გამართება სანამ ქართველი სოფელი ფეხზე არ დადგება სანამ ღირსეულ შემოსავლის მიღებას ვერ მოახერხებს ქართველი მოქალაქე ნახეთ რა პირობებში ცხოვრობდა ხალხი როგორი იყო ჩვენი ჯანდაცვა და დღესაც ძალიან ცუდღეშია ჯანდაცვის სისტემა მაგრამ არსებულიდან ის რაც მივიღეთ ჩვენ ახაც შეიძლება ვთქვათ რომ საოცრებები მოახერხეთ ის რომ დღეს აღარ ჭირდება ძალიან თულ ოპერაციებზე სახარის გაკეთება და თული ოპერაციების დაფინანსებასაც კი ახერხებს სახელმწიფო ძალიან ხშირ შემთხვევაში რომ ელემენტარული სამედიცინო გამოკვლევის ჩატარება შეუძლია ყველას რომ ყველაზე გაიცა პოლისი ყველაზე მეტი დაფინანსება ბიუჯეტში და სწორედ რომ ჯანდაცვის მიმართულებით მიმართა ახალმა ხელისუფლებამ და ეს პრიორიტეტი შენარჩუნდება მომავალშიც რამე თუ ძალიან გაუსადისი მდგომარეობა შეიმყოფება დღესაც ქართველი მოქალაქე და ძალიან ბევრს უჭირს გისეულად საკუთარ ჯანმრთელობას რომ მიაქციეს ყურადღება და განათლება ჩვენ დღეს ქუთაისში ვიმყოფებით დავით აღმაშენებლის ქალაქში ვიმყოფებით ზუსტად რომ ქუთაისიდან დაიწყო საქართველოს გაერთიანება და ყველაზე დიდი ქართველიც აქ ეკურთხა პირველად და აგანიშნებს დავით აღმაშენებელი ქუთაისში განიცები და ქუთაისში და განათლება და განათლებაში ჩადებული ჩვენი ბიუჯეტის ნაწილი რომელიც შედარებით სხვა პრიორიტეტებთან იყო მცირე მაგრამ არანაკლები გაკეთდა განათლებაში რამე თუ განათლების მინისტრი გახდა თქვენი მომავალი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი სწორედ მან მოახერხა რომ საოცრება გააკეთა არსებული ბიუჯეტიდან მან მოახერხა და საოცრება მოახდინა განათლების მიმართულებით მან მოახერხა 800 მეტრის სკოლის რემონტის დაწყება მან მოახერხა უფასო სახელმძღვანელობები მან მოახერხა 17 უფასო ფაკულტეტის დაფუძნება და უფასო შეუძლია ჩვენ შვილებს ისა რომ გრანტების რაოდენობა გაორმაგდა აი ესეთი კაცი გეყოლებათ იცოდეთ აი ესეთ წესრიგში მოიყვანს საქართველოს და საერთოდ ესეთი გუნდი რჩება მთელი მთავრობა იქნება თქვენ სამსახურში ჩაგენებული და არავინ ზედმეტად აბერს დაგამადით და არც იტარ ბახებს გაკეთებულით რამე თუ ეს მათი ვალდებულება და ესეთი განცით მოდის გიორგი მარგველაშვილი ზუსტად ის განცა აქვს რომ მოვიდეს და მოემსახუროს საკუთარ ხალხს მოემსახუროს თქვენ არა სალარჯანი დაეჭიროთ და იმას მოეღა უჭიროთ და ის ხორობის ბოლომდე მასზე ზრუნოს არ მოდის ამეთი შეს კაცი ეს არ არის სალარჯანზე განდასებული კაცი ეს არის სამსახურისთვის მოსული კაცი რომელსაც სულს რომ თავისი ქვეყანა აყვავებული ნახავს და ესეთი პრეზიდენტი გეყოლება თქვენ მე შეგახსენებთ კიდევ ჩვენს მიღწევებს თუ გნებავთ მიღწევები იმდენად წირია საჭიროებიდან გამომდინარე რომ
შეიძლება უხერხულიც იყოს, მაგრამ მაინც სოციალური დახმარებები გაორმაგ და პენსიებში თქვენიც როგორი ზრდა იყო და ეს კურსი გაგრძელდება მომავალშიც. მე მიწევს საუბედრო პოლიტიკა ესეთია. Politica este tia robșen angarișo adevărul în fața fiți mai ședă. Are mai două câte trebuie să se facă unda muasen, are mai da bine bine unda gasă. Tunța, tu ai cargat mici nu. Tu mi dai citru, mi sară de ce mi stili. Mi ar nu cauș da bine bine. Mi sac mi scăte mi cauș. Dar am tu da bine bine ora arăx sos. Cât ce am gândit chili situa. Iți odă trom. O citli. Iți odă trom. O citli zganalo bășii. Sănăm câte o jani magrat mi ține ba. ჩვენი ხალხი სამსახურში ვიქნები, ვიქნები სამსახურში, მანამ სანამ ჩვენ აყვავებულ საქართველოს არ ნახავ. მე თავდაუზოგად ვიშოვებ კიდევ 20 წლის განმავლობაში და მაქვს ამის ენერგია. ეს 20 წელი მე უნდა ვარ, ვამოვიდე ვიხსენებდი, როდესაც ოპოზიციაში ვიღავით, როდესაც ჩვენ ესეთ მიტინგს გასმიტინგებს ვატარებდით და გახსენებდით, რომ ყველაზე დიდი ოცნება არის, რომ ჩვენ გავხდეთ ევროპული ტიპის საზოგადოება. ევროპული ტიპის სამტიპი საზოგადოება არ გახლავთ მარტო დემოკრატიული ინსტიტუტები. ჩვენ უნდა გქონდეთ ევროპული ქვეყნის და მოქალაქეების ტიპიური შემოსავალი, ისეთივე შემოსავალი, ისეთივე ინსტიტუტები უნდა ვარჩინოთ ჩვენ საკუთარი ოჯახები. აი ეს მოხდება 20 წლის განმავლობაში, მაგრამ ყველა წელიწად იქნება უკეთესი წინაზე იწოდეთ. დაწყებული მესამე წელი და როგორც წელდებოდი. დაიწყება საქართველოში აღზეების, აყვავების პერიოდი. გარწმუნებთ, რომ ეს 20 წელიწად იქნება საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო ეპოქა, უბნება. საუკეთესო რამე თუ ჩვენ მოახერხებთ და 20 წლის განმავლობაში მოახერხებთ და აღვიქვით. ევროპის ქვეყნების ასეული წევრი და თვითონ ქართული ოჯახი ცხოვრობს ისე ისეულად როგორ ცხოვრობენ ევროპაში. აბა ნახეთ, მე მახსოვს, როდესაც ჩავატარეთ მიტინგი ქუთაისში და უზარმაზარი იყო ხალხი, რამის მთელი ქუთაისი გამოვიდა. კორპუსებია, რამდენიმე ოჯახია დარჩენილი, რამდენია წასული საზღვარგარეთ თავის გადასარჩენად, ნუკმაბური საშონელად. დაინა დაიმახსოვრეთ, მე მუდამ ვამბობდი, დაპირებებიც რო არ მიყვარს, ერთი წელიწად ეკონომიკის არაფერი არ არის. მეორე წელიწად იგრძნობთ ვამბობდი, მესამეს იქნება კარგი და დაიწყება მესამე წლიდან ჩვენი მოქალაქეების დაბრუნება და დაიწყება საქართველოში ინვესტიციების აღზევება. ქართული ხალხი საოცარი დრო გველის. თვითონ აღშენებობის პერიოდი არის ძალიან საინტერესო. თქვენ როდესაც ნახავთ, რომ დაიწყო აღშენებობა, რომ შემდეგი წელიწადი პერსპექტივა უკეთესი გელის, ცხოვრება ძალიან საინტერესო გახდება და გაცნობთ, რომ ჩვენი ქვეყანა უცებად ფეხზე დადგება და ბოლოს მე მაინც მინდა შეგახსენოთ, რომ არჩევნები გველის წინ ჩვენ ხავს ძალიან გესურვი, ძალიან მაგარი კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი. ჩვენ ხოლობათ ევროპული ტიპის ღირსეული პრეზიდენტი, რომელიც ევროპული ევროპისკენ ჭეშმარიტ გზას ვაჩვენებს და წინსვლისკენ მარგვაჩქარებს და დაგვეხმარება. და ერთი რამ მინდა შეგახსენოთ, გარდა იმისა, რომ გიორგის აქვს ყველა თვისება, მე ათაშიერ მითქვამს, ყველა თვისება აქვს იმის, რომ უნიკალური პრეზიდენტი გვეყოლება ჩვენ. ზეკაცი არ გვინდა, არ მოძებნოთ ხო, ზე ადამიანი, ეს ჩვენნაირი ადამიანია, მაგრამ ძალიან ნიჭიერია და ძალიან მაგარი პრეზიდენტი იქნება. ყველა თვისება აქვს, რაც ჭირდება კარგ პრეზიდენტს. და ერთი რამ მინდა შეგახსენოთ, რომ მე ძალიან როგორ გითხარით, ეხლა კი ნიჭი საკუთარ თავზე, მაგრამ საკუთარი გამოსი ჩაბარებაც მიწევს მე, რამეთუ გიორგი ჩემი არჩევანი იყო, თუმცა თელმა გუნდმა ეს მიიღო ჩვენმა და თელმა გუნდმა აღიარა, მაგრამ ჩემი არჩევანი იყო გიორგის გამოცხადებული ნდობა, ჩემზე გამოცხადებული ნდობაც იქნება და მე ძალიან მაინტერესებს რამდენად ვიმსახურებ ამ ნდობას და ეს გამოჩნდება ზუსტად რომ არჩევნებში. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ შემეჩიო, თითქმის სიტუაცია არის დაბალანსებული. აა სიმდენი აგრესია, აღარ არის სიმდენი ძალადობა, აღარ გვაქვს სიმხელა მუხტი, რომ არჩევნებში მოვიდეთ, მაგრამ გარწმუნდით, რომ ჩვენ უნდა მივეჩვიოთ და თვითონმა უნდა ჩვენი გასაზრდელობა ის მინიმუმი მაინც უნდა განახორციელოთ, რომ მოვიდეთ არჩევნებზე და აუცილებლად თქვა მისცეთ ღირსეულ კანდიდატს გიორგი მარგველაშვილს. ძალიან დიდი მადლობა, ალა გიორგის მოუსმინოთ და შემდგომ ხელი გეწერთ.